Mauri iqo dges Isnis rayonshi qopil samkhedro hospitalshi shesakhlebuli devnilebis natsili satskhovrebeli partis datavebas arapirebs. Mizezat ki imas asakhelebs rom amdromde saministrosgan mqar garantiebs verigeben. Saministro shenobis rehabilitatsiis miznit mat troebit partebis datavebas tkhovs da amashi qoveltur 250 lariyan kompensatsias tavazobs. Pirveli charitskhuli tanxa ki dges zogiert devnils bankmas eskhis gamo chamoajra. Rato ma araqs devniltatvis saministros mir momzadebul khelshekrulebas bechedi da ras itkhoven mkhareebi nakhet urtslad rezi ხუთშვილი სიუჟეტში. ცხოვრობს 100 ოჯახიან. სულ გავიდა, ეხლა 15 ოჯახი მაინც გავიდა. 15 ოჯახს მაინც ჩამოვიდა. არ ხუთს ლაპარაკობ თქვენ არასო, ერთს თუ ორს. აგერ არის მაგალითი არის აგერ, გასო. თქვენ ძალიან გთხოვთ, ნუ ხმაურობ. ხმაური დევნილთა ჩასახლებაში დილიდან დაიწყო. ისანში ყოფილი სამხედრო ჰოსპიტალიდან გამოსახლებას დევნილები რამდენიმე საათის განმავლობაში აპროტესტებდნენ. იძულებით გადაადგილებული პირების გაღიზიანება კიდევ ერთმა ფაქტმა გამოიწვია. გაირკვა რომ ბინების დასაქირავებლად გამოყოფილი 250 ლარი დევნილ ბანკებმა სესხების სანაცვლოდ ავტომატურად ჩამოაჭრეს. ნახევარი საათის წინ დევნილებს ჩაერიცხათ 250 ლარები, რომლებიც აი აქვე მცხოვრები ადასტურებენ, რომ დაგვერიცხა 250 ლარები და ბანკმა სესხების გამო ჩამოერთვათ ეს თანხები, კიროს ფაქტად ვერ იკირავებენ. შუა ზამთარში ყრი ხალხს გაერი. არავის არ უკვე. ამის შემდეგ ჰოსპიტალთან სიტუაცია კიდევ ერთხელ დაიძაბა. დევნილთა პრობლემების გასაცნობად ადგილზე ერთდროულად მივიდნენ დევნილთა მინისტრის მოადგილე შოთარი ხვიაშვილი და ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი ნიკა მელია. მელია მინისტრის მოადგილეს ნაციონალური წარსული შეახსენა. აქ ვინც არის გასასრულებლად, ვისთანაც შეთანხმებაა მიქცეული, ნებაყოფლობით ხდება იმათი გაყვანა, ჩვენი უზრუნველყოფა. რამდენი ოჯახი ასე? ამ წუთში არის დაახლოებით 6-დან 10 ოჯახამდე. რამდენი ოჯახი ცხოვრობს? რამდენად? 200-მდე ოჯახი ცხოვრობს. შენსასრულებლად ჩვენ მოგვიწვია რა. ვერ ხარ ფაშისტები, მე გიგითხარ წერა. ფაშისტები? ისინი მე ვიცი კარგად. მე ვარ თანამშრომელი. არ გინდა თანამ 30000 უნდა მოეცათ, 30. რატო ეს ის ხელშეკრულებაა, რომელსაც ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა გასახლებისა და ლტოლვითა სამინისტრო ყოფილ სამხედრო ჰოსპიტალში ჩასახლებულ დევნილებს უფორმებს. დევნილთა ნაწილი ხელშეკრულების კანონიერებას ეჭქვეშ აყენებს, რადგან მათი თქმით დოკუმენტზე სამინისტროს ოფიციალური ბეჭედი არ არის. სამინისტროს წარმომადგენლის რევაზ ქობალიას თქმით კი აღნიშნული ხელშეკრულება ბეჭდის გარეშეც ოფიციალური დოკუმენტია. არის კიდევ ასეთი ოქმი შევსებული ვიღაც ზაქარია ციკლაურის წარმომადგენლობით. არის ეს, რომელსაც არ აქვს არანაირი ბეჭედი და არანაირი გერბი და არანაირი ხელის მოწერა. საუბრობენ იმაზე, რომ ბეჭედი არ არისო დარტყმული არც ერთ ხელშეკრულების. ბეჭედი ამ შემთხვევაში არანაირ აუცილებლობას არ წარმოადგენს, არის ხელშეკრულება სამინისტროსა და დევნილს შორის. არ არის საჭირო და მაგიტომ. ვალდებულება არ არის პრობლემა არანაირი. ყოფილ სამხედრო ჰოსპიტალში მცხოვრები ლელა კაჩიბაია ერთ-ერთია, რომელიც საცხოვრებელი ფართის დატოვებას არაპირებს. მიზეზად კი იმას ასახელებს, რომ ამ დრომდე სამინისტროსგან გარანტიას ვერ იღებს. სანამ არ მომწვენ საცხოვრებელ ფარს არცა და გადავდივარ. არა მაქვს იმის შესაძლებლობა. თუ შეუძლია დევნილთა სამინისტროს მომწეს ოთახი გამომიყოს და გადავა. მე ქირით ვერ გავიტან თავს ვერანაირად. დევნილთა გამოსახლება ყოფილი სამხედრო ჰოსპიტალიდან დღის 11 საათზე დაიწყო. ჰოსპიტალის შენობაში ჩასახლებულ დევნილებს სოზარ სუბარის უწყება შენობის დროებით დატოვებას თავაზობს. სამი თვის შემდეგ კი რეაბილიტირებულ და გარემონტებულ საცხოვრებლებში უკან დაბრუნებას პირდება. სამინისტროს წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ამ პერიოდში სამინისტრო დროებით განსახლებულ დევნილებს ბინის ქირას გადაუხდის. ისანში მდებარე ყოფილ სამხედრო ჰოსპიტალში 200-მდე დევნილი და სოციალურად დაუცველი ოჯახი ცხოვრობდა. თუმცა დევნილთა სამინისტროს შეთავაზება მხოლოდ დევნილებს ეხებათ. არსებული ინფორმაციით, სოციალურად დაუცველ ოჯახებს ყოფილ სამხედრო ჰოსპიტალის შენობიდან გასახლება არ ემუქრებათ.